სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ჩვენ სულიერი ცხოვრების ჩვენი ცხოვრებისეული გზის რაღაც ეტაპზე თუ მივხვდით და როცა მივხვდით რომ ქრისტიანობა ეს არის არა გარეგანი რელიგიური წესების რაღაც აღსრულება, არამედ შინაგანი ცხოვრება უპირველეს ყოვლისა. თუ გაგვეხსნა ის საიდუმლოება, რომელსაც ქვია ქრისტე ჩვენში, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ ღმერთი იმაზე უფრო ახლოს არის ჩვენთან, ვიდრე ჩვენ ეს წარმოგვიდგენია, რომ ჩვენი სიცოცხლე განუყოფელი ხდება მისი სიცოცხლისაგან. ჩვენი გონება მისი გონებისგან, ჩვენი სული მისი სულისგან, ჩვენი აზრი მისი აზრისგან, ჩვენი ნება მისი ნებისგან. ხო გესმით ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთი არის მამა, ძე და სულიწმინდა და მასთან მის წიაღში, მის სიცოცხლესთან, მის ნებასთან თანხვედრი, გონიერი და თავისუფლების მქონე არსება ადამიანი, მადლით ღმერთი, ღვთისშვილის სტატუსით. ეს ყველაფერი იწყება ჩვენ შიგნით ეკლესიის წიაღში და არა ეკლესიის გარეთ. ამიტომ მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს ლოცვას, წმინდა წერილის კითხვის დროს ამ ყოველივეს და წმინდა მამების კითხვის დროს. ლიტერატურაც სწორად შევარჩიოთ. მივდევთ გარეგან სასწაულებს. და სასწაულში საინტერესო რა არის? რა ღმერთი ყოვლის შემძლე რომ არის, ამაში ჩვენ ხო მეჭი არ გვეპარება. გესმით, ყველაფრის ქმნაშეულია, ყველას ხელით. თავარი ის არის, ჩვენ როგორ ვიცხოვროთ, რომ ქრისტეს დარის ათნოებანი მოვიხვეჭოთ, მას მივბაძოთ, მას მივემსგავსოთ, გული გაიხსნას მისთვის, რომ იგი ჩვენში დამკვიდრდეს მამასთან და სულიწმინდასთან ერთად და რომ ჩვენი გული ჯერ კიდევ ხორცში მყოფნის პერიოდში ზეცად გადაიქცეს და ჩვენ გულსა და ზეცსა შორის განსხვავება არ იყოს, იმიტომ რომ იქაც და აქაც ყოვლადწმინდა სამება ღმერთი მკვიდრობს, თუ ჩვენ სწორად ვიცხოვთ. დღეს მინდა რომ ისააკ კასურის სიტყვების კითხვა გავაგრძელო. 25 სიტყვას ვკითხულობთ ახლა. ისააკ კასური ეს დიდი მამა ბრძანებს. სული, რომელსაც მრავალი გამოცდილებით პირადად გაუდასტურდა, რომ ღმერთი მუდამ ზრუნავს მასზე. ეს არის გაცოცხლებული რწმენის მდგომარეობა. ჩვენ ხშირად გვითქვავს, რომ ღმერთი გვაძლევს რწმენას დაუმსახურებლად და უცებ იცი, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი, რომელიც მოვიდა ადამიანად და მისი სწავლებით ვიცით, რომ ღმერთი არის მამა, ძე და სულიწმინდა. ეს არის პირველი ეტაპი რწმენისა. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე ღმერთთან კომუნიკაცია მაქვს. ეს არ ნიშნავს, რომ მე მისი ერთგული ვარ. ეს არ ნიშნავს, რომ მე მას ვენდობი. მე ვიცი, რომ ის არის უბრალოდ და ადამიანად მოვიდა. და თუ ადამიანი ამ რწმენის, ამ ცოდნის უკვე შესაბამისად, ეს უკვე ცოდნაა, რწმენა ცოდნა მომცა, ამ ცოდნის შესაბამისად დაიწყებს ცხოვრებას საკუთარი ეგოიზმის უარყოფით, ამიტომ არის რთული სულიერი ცხოვრება, იმიტომ რომ ეგოიზმი გვიყვარს ჩვენ და არ გვეთმობა, ნელ-ნელა რწმენა ცოცხლდება და ის გადადის ღმრთისადმი ნდობის ფაზაში. აი როგორც პავლე მოციქული ჩამოთვლის სამსათნოებას რწმენა, სასოება, ანუ იმედი და სიყვარული. აი მეორე ფაზაში გადადის. როცა უკვე ჩვენ გვიჩნდება ღმრთისადმი ნდობა, ანუ მე მწამს სინონიმი ხდება მე შენ გენდობი. ანუ თუ ღმერთს არ ვენდობი, მე მისი არ ამწამს. ადამიანთანაც ესეა, მე მახსოვს ადრეს გითხარი. აი მე როცა ვეუბნები ადამიანს, რომ იცი რა მე შენი მწამს, აი ადამიანს უყურებ, მე შენი მწამს, ეს ხო ნიშნავს, რომ მე შენ გენდობი. და თუ არ გენდობი, მე შენი არ ამწამს. გესმის? აი ეს რაღაც დაახლოებით ამგვარად თუ შეიძლება ასე ავხსნათ და გავიკოთ. ანუ
ქრისტიანულ ღვთისმეტყველებაში მე მწამს ღმერთი და მე ვენდობი ღმერთს, ეს არის სინონიმები. და თუ ჯერ სინონიმები არ არის, მაშინ ჯერ კიდე ქრისტიანული რწმენა ჩემი არის ჩანასახის მდგომარეობაში განუვითარებელი. და აი აქ და ნდობა პრაქტიკული სულიერი ცხოვრების შედეგად მოდის. და ხშირად გვითქვავს, რომ არაპრაქტიკული ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტიანობა მხოლოდ და მხოლოდ პრაქტიკაა. ქრისტიანული თეორია, ღვთისმეტყველება როგორც თეორია, ეს არის ცხოვრება მოიტანა, მოკლედ რომ ვთქვა. იმიტომ რომ არაფერი ეს საჭირო არ იყო, არანაირი ღვთისმეტყველება საჭირო არ იყო. ერთადერთი ღვთისმეტყველება არის რა? მოვიდა იესო ქრისტე ძე ღვთისა და თქვა, მე ვარ. და ვინც ირწმუნათ, რომ მე ვარ, ის მე ვარ, მორჩა. შენ ქრისტიანი ხარ და თუ მე მენდობი და გამომყვები, აი ეს არის მთელი ღვთისმეტყველება. მე ვარ, გითხრა. აი როგორც მოსეს უთხრა მაყლოვანიდან ღმერთმა მე ვარ და რაქნა მოსემ ენდო. როგორია ახლა მოსე გამოქცეული ეგვიპტიდან ჩადის და ეგვიპტის ფარაონს ეუბნება, ჩემი ხალხი გამოუშვი. ახლა ამას ჭკუათამყოფი ადამიანი ხო არ გააკეთებდა და მოსე აკეთებს ამას. რა ჭკუათამყოფი არ არის, როგორ არ არის და რატომ არის? იმიტომ რომ სიტყვას მე ვარ ბუჩქებიდან ცეცხლმა რო ხმა მოსა, აი ამას ენდო. ასევე ვენდობით ჩვენ ქრისტეს. მე ვარ, მე მითხრა მან და მე ვენდობ იმას, ეს არის მთელი ღვთისმეტყველება. მაგრამ მე რო გამოჩნდნენ ვიღაცეები და თქვეს რომ არ არის ის, ანუ არ არის ღმერთი, არ არის ღმერთი და 1000 რაღაცა, ესე იგი მოიფიქრეს რომ ვიღაცა კი არის, მაგრამ თლად ღმერთი არ არის და ან ჩვეულებრივი ადამიანია, რომელსაც ღმერთი ჩასახლდა, ან ღმერთი კია, მაგრამ თლად ღმერთი არ არის და აი არიოზი, ნესტორი, 1000 მწვალებლობები გაჩნდნენ და მე უკვე ეკლესია იძულებული გახდა, რომ კრებები მოეწვია და ის რწმენა, რომ მე ვარ, ღმერთი ქრისტე რო ამბობს, აი ეს რწმენა დასტურებინა, დაემტკიცებინა წმინდა წერილის საფუძველზე და სულიერი ცხოვრების გამოცდილების საფუძველზე. ეს არის. და ამიტომ ეს გამოცდილება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს რაზეც ჩვენ საუბრობთ, ეს თეორია ჩვენში იყოს ცოცხალი. და სწორედ აქედან გამომდინარე ამბობს, სული რომელსაც მრავალი გამოცდილებით პირადად დაუდასტურდა ღმერთი მუდამ ზრუნავს მას. უკვე ეს სიტყვები ნიშნავს, რომ მე პრაქტიკოსი ქრისტიანი ვარ, პრაქტიკოსი. გესმით? თორე თუ მაგალითად ჩემი ქრისტიანობა არის მხოლოდ თეოლოგიურ სასწავლებელში წიგნებიდან მიღებული ცოდნა, რომ მოსეს გამოეცხადა, მოციქულები მიხვდნენ, წმინდა მამებს დაუდასტურდათ. გესმით? ეკლესიის წმინდა კრებებმა დაადასტურეს. ამას ვკითხულობთ. სოფხედელობა ქრისტიანული ლამაზია, მშვენიერია. მეც ცოტათი თანამონაწილე ვარ, იმიტომ რომ ოდესღაც ჩემს გულს შეეხო და მოვედი ეკლესიაში. ოღონდ პირველ მდგომარეობაშია რწმენა. ანუ ვიცი რომ ეს დაუმსახურებლად მოცებული. იმის იქით ნაბიჯი არ გადამიდგავს პრაქტიკული თვალსაზრისით ქრისტესთან ურთიერთობაში და დავრჩი თეორეტიკოსად. გესმით, თეორიული ქრისტიანობა არ არსებობს. პირველსავე წინააღმდეგობაზე იმსხვრევა. ვერანაირ გამოცდას ვერ უძლებს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ ქრისტიანობა პრაქტიკაა და არა თეორია. თეორია უბრალოდ ჩვენს შინაგან ცხოვრებას ლოგიკურად გვიდასტურებს და ჩვენ შეგვიძლია რაღაცა დოზით სხვას აუხსნათ. აი მაგალითად ხელოვნებად ვცოდნენ. თქვათ, შეიძლება ბეთჰოვენის მეხუთე სიმფონია ან მეცხრე სიმფონიის ფინალი გენიალური რო არის, ხო? ეხლა მე მომეწონება და აღვთოვანდები მეცხრე სიმფონიის ფინალი რა მაგარია, მაგრამ ხელოვნებად მცოდნე ახსნის კიდევაც რატომ არის მაგარი და მე ვერ აგიხსნი. მე რაღაცა ესე. გესმის? აი ეს არის ღვთისმეტყველება. ანუ ადამიანი, რომელმაც იცის მუსიკა, განუცდია და თეორიაც იცის. მაგრამ თუ არ განუცდია, ვერ განიცდის, არაფერიც არ იცის და ვერ ხვდება და მარტო თეორია იცის, აბა ის რას ნიშნავს? არც არაფერს.
ესე იგი, მრავალი გამოცდილებით, მრავალი, ერთი კი არა, მრავალი გამოცდილებით დაუდასტურდა. აქ ერთი ნიუანსია კიდე. ღმერთს რო ენდო, მრავალი განსასწრელი უნდა გადაიარო და ყოველი განსასწრელის მერე რო გიდასტურდება, რომ აი ამ განსასწრელში ღმერთი იყო შენთან და ღირსეულად გამოგიყვანა. ღირსეული გამოყვანა განსასწრელიდან იმას კი ანიშნავს, რომ არაფერი არ გეტკინება. ღირსეული გამოყვანა განსასწრელიდან ნიშნავს, რომ ქრისტეს ზურგს არ შეაქცევ, რწმენას არ დაკარგავ, უფალს არ უღალატებ. ერთხელ მოხდა, ორჯერ მოხდა, 10ჯერ, 100ჯერ, 1000ჯერ და ბოლო-ბოლო დარწმუნდი, რომ ღმერთი სულ შენთან არის. არასოდეს არ გტოვებს. ხან ხილული პრობლემებიდანაც და მატერიალური განსასწრელებიდანაც გამოგიყვანა. და ეს რომ ბევრჯერ მოხდება, აი მრავალი გამოცდილებით, პირადად დაუდასტურდა, რომ ღმერთი მასზე სრულად ზრუნავს, ამის შემდეგ სრულად მინდობილი ხდება მასზე. ხედავთ, რამდენი ხნის მერე შეიძლება მოვიდეს, ამას შეიძლება წლები დაჭირდეს, რომ საბოლოო ჯამში სრულად მიენდო მას. ეს იცით რა ბედნიერებაა. აი ყოვლის შემძლე სამყაროს შემოქმედს, რომ სრულად ენდობ. უფალო, მე მთელი არსებით ვცდილობ, რომ ჩემი გული გაგიხსნა შენ და ჩემი ცხოვრება, რას ჭევ, რას დავლევ, რას ჩავიწმევ, ჯანმრთელი ვიქნები, ავადმყოფი ვიქნები, სამსახურს ვიშოვი, არ ვიშოვი, ასე იქნება ის არაფერს მნიშვნელობა არ აქვს. ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ გინდა. აბსოლუტურად თავისუფალი ხდება ადამიანი. აბსოლუტური მორჩილება აქვს ასეთ ადამიანს ღვთისნებისადმი. და მთელი მისი სასიცოცხლო ენერგია ბედნიერობს ღმერთთან ურთიერთობა. გესმით, აი ეს არის დიდებული მდგომარეობა ღმერთზე მინდობის. აღარ ნერვიულობს საკუთარ თავზე და აბა რას აკეთებს და აქ საოცარ სიტყვებს ამბობს ისააკ ასური. აღარ ნერვიულობს არაფერზე, რასაც მე ჩემი სიტყვებითაც გითხარი და ისააკ ასური ეს ამთავრებს. წმინდანია და საოცარ სიტყვებს პოულობს იმ დიდებული მდგომარეობისა. ნახეთ რას ამბობს და განცვიფრებული მდუმარებს სალაპარაკოც არ აქვს. შიგნით ბედნიერება აქვს. ბედნიერება, რომელიც მოუკლებელია, სულ ზარდია და სულ განცვიფრებაში იმყოფება და რა უნდა თქვას? ბედნიერებისაგან მდუმარებს. ვისშიც რწმენის ნათელი აღმოფწყინდება, ისინი აღარ შეირცხვენენ თავს ისეთი სათხოვარებ და ასეთი ადამიანი უკვე ვინც ასე განცვიფრებული მდუმარებს თავს არ შეირცხვენსო ისეთი სათხოვარებით და ჩამოთვლის. როგორიცაა მაგალითად მოგვეციის, მოგვაშორეს, შეხოსვე, მოგვეციის, მოგვაშორეს და საერთოდ არ ზრუნავენ საკუთარ თავზე, რადგან რწმენის მიერ სულიერად მუდამ ხედავენ იმ მამისეულ განგებულებას, რომლითაც ღმერთი, როგორც ჭეშმარიტი მამა მუდამ ზრუნავს და რომლის სიყვარული და ზრუნველობა ჩვენს ყოველგვარ წარმოდგენას აღემატება. არ არის საოცრება, არ არის ეს ბედნიერება, ეს მდგომარეობა. და იცით რომ ეს მიღწევადია თვით ერის ადამიანისთვისაც, რომელსაც მეუღლე ყავს, შვილები ყავს, სამსახურია, იმისთვისაც კი მიღწევადია. არავინ არ მოგატყვილოთ, არავინ არ გითხრათ, რომ ეს თქვენი საქმე არ არის, არ დაუჯეროთ, არ ჩააქრობინოთ ის ცეცხლოვანი რწმენა, რომელიც თქვენში უნდა იყოს, ის იმედი, რომელიც ყველა ადამიანს ღმერთისგან ეძლევა, იმედი, რომ ხორცში მყოფი, ჯერ კიდე ხორცში მყოფი დააგემოვნებ, მართლა შეჭამ და მართლა დალევ ღმერთს, მართლა მოვა ის შენში და ვიღაცა რომ მოვაკეთე, არა კაცო, ეს ჩვენი საქმე არ არის, ეს ბერების საქმე, ბერებს ეტყვია, რომ ეს ძველი ბერების საქმე. არ დაუჯეროთ. ყველა შეულიას განიცადოს ის ვინც გულმოდგინია, ის ვინც გულმხურვალია, ის ვინც მიზანსწრაფულია, ის ვინც მამაცია, ის ვინც შეუდრეკელია, ის ვინც პრინციპულია, ის ვისაც უნდა რომ უყვარდეს იესო ქრისტე, ყველა შეუძლია ეს ამ ცხოვრებაშივე განიცადოს. ცოდნა, ეხლა ცოდნაზე საუბრობს. ცოდნა რწმენით მოდის სისრულეში. ნახეთ, ცოდნა. თუ გინდა რომ სრული იყოს, რწმენით, რწმენის გარე, ამ რწმენაში გულისხმობა ის ცოცხალი. ცოცხალი და არა ის რომ მემჯერა რომ ღმერთი არის. ცოდნა რწმენით მოდის სისრულეში. ძალასაც, თუ გინდა რომ ცოდნა ძალა კონდეს, აი უფალი რომ ქადაგებს
პირველი რასაც აღნიშნავენ მსმენელები რა იყო? ნუ გაუკვირდათ რა თქმა უნდა რომ იოსების შვილი არ არის ჩვენ თვალწინ გაზრდილი. ჩვენ საიდან იცის ამას ხო არსად არ უსწავლია. ჩვენ სოფელს ჩვენ თვალწინ გაიზარდა. რა თქმა უნდა ცოდნამაც გააოცა როცა წმინდა წერილი წინასწარმეტყველები ყველაფერი რო იცის ხო უფალმა და როცა სინაგოგაში გამოდის და სიტყვას ამბობს. მაგრამ მეორე რაც ყველაზე მეტად გამოუცებელი იყო მათთვის იყო ის მის სიტყვას ახდა ძალა. აი ამაზეა ზუსტად საუბარი. ცოდნა რწმენით მოდის სისრულეში და ძალასაც აი მე კი თქვა აი ადამიანი ამბობს რომ ღმერთი ადამიანად მოვიდა. და ამბობს მეორეც. ერთი სიტყვა ხო ღმერთი ადამიანად მოვიდა ნუ და მეორე რო ამბობს ეს ადამიანის გულს ეხება მის სიტყვას ძალა აქვს და ამიტომ ამბობს რომ ცოდნა რწმენით მოდის სისრულეში და რწმენითვე ანუ ცოცხალი რწმენით იღებს ცოდნა ღმერთი რო ადამიანად მოვიდა სწორედ რწმენით ცოცხალი რწმენით იღებს ძალას და შეუძლია რწმენით ის განიცადოს რაც ყოველგვარ განცდას აღემატება ანუ ადამიანური განცდის მიღმიერი განცდები შემოდის როცა იესო ქრისტე არის ღმერთი ეს არა მარტო აქ არის არამედ განცდაში შემოდის ქრისტე ჩვენში არა მარტო რა კარგია ღვთის ტაძარი ვიქნები მარტო ეს კი არა რეალურად ხდება ძალის მქონე ეს სიტყვები თავად ქმნილებებისთვისაც მიუწვდომელი საღვთო ნათელის ჭვრეტაც კი ძალუს რწმენით ცოდნას ანუ ქმნილებას არ შეუძლია ღმერთი დაინახოს ის ტრანსცენდენტულია მაგრამ გონიერი და თავისუფალი ქმნილება თუ ცოცხალი რწმენა აქვს მას შეუძლია საღვთო ნათელის ჭვრეტა ცოდნა რწმენის სიმაღლისკენ აღმავალი საფეხურია მხოლოდ საფეხური რომლის საჭიროებაც წვერვალზე ასვლის მერე აღარ არსებობს გესმით როცა შენ ღმერთთან ერთობაში მოდიხარ არანაირი ცოდნა აღარ ჭირდება დაახლოებით ასეთ რამეს ამბობს გახსოვთ უფალი თავის მოწაფეებს რეუნება რომ როცა მე კვლავ მიხილავთ ანუ კრიტით რომ აღდგება და ანუ ეს არის თუ განვაზოგადებთ როცა ჩვენ გულს ექნება გამოცდილება ყდეთით აღდგარი მაცხოვრისა უფალი რას ამბობს მერე აღარაფერს აღარ მკითხავთ ანუ ადამიანს კითხვები უქრება როცა ღმერთს შემინდოს უფალმა ზედმეტი ესეთი ფამილიარობისათვის როცა ქრისტეს ჩაეხუტები აღარ კითხვები ქრება აღარც ერთი კითხვა აღარ არის აქტუალური როცა ის შენს გულში ყავს გესმით აი ამაზეა საუბარი ამიტომ ამბობს რომ ცოდნის საჭიროება მწვერვალზე ახსვლის მერე აღარ არსებობს რამე თუ ნათქვამია რომ ჩვენ პავლე მოციქულის სიტყვები მოყავს ხორჩი მყოფი ჩვენ ნაწილობრივ ვიცით აქ ნაწილობრივ წინასწარმეტყველებთ ხოლო როცა მოიწევა სრულ ქმნილება როცა შევხვდებით ზეცაში უფალს მაშინ განქარდება ეს ნაწილობრივიც ანუ განსრულდება ცოდნა გესმით ცოდნა და უკვე იქნება ურთიერთობა ასე რომ უკვე ახლაც არა ცოდნა არამედ ახლაც კი რწმენა გვიცხადებს სრულყოფილების სინამდვილეს და მიუწვდომელს გვაჩვენებს და მიუწვდომელს გვაგებინებს რწმენა და არა ცოდნა მოყავს პავლე მოციქულის ებრაელთა მიმართ ეპისტოლიდან სიტყვები ხოლო არ სარწმუნოება მოსავთ ანუ რწმენის მოიმედე ვინც არის სარწმუნოება რწმენის მოიმედესათვის ანუ მოსავთა მათ არის ძალა არის რწმენა არის ძალა საქმეთა მამხილებელი არახილოთ, ანუ უხილავს მაჩვენებს. ის რაც ტრანსცენდენტულია, რაც არაჩანს, იმასთან მიმაახლოებს, იმას მაჩვენებს. რწმენა ესეთი ძალა. აი სიმართლე და ეხლა გარკვეულ სიმართლის საქმეებს, ანუ ღვთისათვის სათნო საქმეებს ჩამოთვლის ისააკასური. აი სიმართლის საქმეები. მარხვა, მოწყალება, მღვიძარება, წმინდა ცხოვრება და ყოველი ხორციელად აღსრულებული სათნოება. ეს არის სიმართლის საქმეები. ასევე მოყვასის სიყვარული, გულის მდაბალცნობიერება. თავდაბლობა არის დაბალცნობიერების საქმეში გამოვლინება. ადამიანი დაბალცნობიერი. მისი შინაგანი სამყაროა, თავდაბლობა, შინაგანი, რომელიც საქმეში თუ ეს დაბალცნობიერება გააჩნია,
ანუ მოქმედებს არა თავის ფსიქიკაზე ზეწოლით და ნებისყოფით, არამედ ეგეთი ხდება. რატო ხდება ეგეთი? იმიტომ რომ მასში ღმერთი ცხოვრობს. ამას ნიშნავს გულის დაბალცნობიერება, მიმტევებლობა, ზეციურ სიკეთეთა ხსოვნა. აი აქ სუგჭირდება, იზულება. არ დავივიწყოთ ვინა ვართ. რისთვის მოვედით? რისკენ ვისწრაფით? ჩვენი მიზანი რა არის? ამას მუდამ უნდა ვახსენებდეთ საკუთარ თავს, ეს არის ზეციურ სიკეთეთა ხსოვნა. წმინდა წერილებში დამარხულ საიდუმლოებათა გამოძიება. სიღრმისეულად იკითხეთ, აი დღესაც აღმოვაჩინე ადამიანები, რომლებიც არ კითხულობენ წმინდა წერილს. მიუხედავად იმისა, რომ მრავალგზის ამას ვამბობთ, ამბიონი და უკაცრავა და მართლა მგლის თავზე სახარებასო, ეგრე ხო არ იქნება? აქ რასაც იგებთ, ის უნდა ცხოვრებაში აღასრულოთ. არის პრობლემა, რომელიც არიან ადამიანები, რომლებიც არ ისმენენ, არც აქ ისმენენ, არც მე ინტერნეტში არ ისმენენ. თავისუფალი ადამიანი არ გინდა მოისმენ, კაცო, მაგრამ მე მოდი და მე მეკითხება, კაცო, ერუნები, ეს თუ მე მეკითხები, ეს ყველაფერი უკვე დიდი ხანია უნდა გწოდნოდა. სახარება იკითხეთ, გამოძიებით, სიღრმისეულად, სულიერად, შეიყვარეთ წმინდა წერილი. სრულყოფილ საღვთო ღვთისათვის სათნო საქმეთა შესახებ ფიქრი. და მე ამბობს, ყოველივე ზემოთ ჩამოთვლილის მოწესრიგებულ აღსრულებას და დაცვას ცოდნა ესაჭიროება. აი აქ უკვე ნახეთ ცოდნა, ეს ყველაფერი ხო წავიკითხოთ, გავიგო, დავიმახსოვრო, ვიფიქრო, ეს ცოდნასთან კავშირშია. მაგრამ ისინი ზეციური სიმაღლისკენ აღმავალი საფეხურებია მხოლოდ. საფეხურები, ანუ ამებს თუ არ აკეთებ, ვერ ადიხარ, აქ ახარ ისევ. შეიძლება ზიარებოდე ყოველ დღე, მაგრამ ამებს თუ არ აკეთებ, აქ ახარ. გესმით? არსად არ ადიხარ. ეს საფეხურებია. ხოლო და სათნოებებად იწოდებიან, მაგრამ სარწმუნოებრივი ცხოვრება სათნოებებზე აღმატებულია. წარმოიდგინეთ, ჩვენ უფრო მეტისთვის ვართ აქ მოსული, რაც უფრო დაბლა იმას თუ არ აკეთებ, ზემოთ ვინა გიყვანს. და მისი, ანუ სარწმუნოებრივი საქმეები არა გარეგანი შრომა, არამედ სულში არსებული ყუდროება, ნუგეშის მიერი მდგომარეობა და ჩვენს მისტიკურ სიღრმეში არსებული საღმრთო გულის სიტყვებია. მისტიკურ სიღრმეში, ანუ ის რომ ღმერთი ჩვენ შიგნით გვესაუბრება და ჩვენ ღმერთის გვესმის. ანუ ეს რას ნიშნავს? ვიცი ღმერთს რა უნდა. ეს არის აი ალბათ წმინდანობის ერთ-ერთი უმაღლესი მდგომარეობა, როცა ადამიანმა შინაგანად ზუსტად იცის რა უნდა ღმერთს. რომ შინაგანად მასში ცოცხლობს ღვთის გულის სიტყვები, იმიტომ რომ მან დაუთმო გული იესო ქრისტეს, ანუ პავლე მოციქულის მსგავს მდგომარეობაში იმყოფება, არაფერი დავიდეო გულში, გარდა იესო ქრისტესი, ისიც ჯვარცმულისა უფალო მოგუმადლე პავლე მოციქულის დარი სარწმუნოება და ისააკ ასურის ამ დიდი მამის მსგავსი გამოცდილება, თუ ხმამაღალი ნათქვამი არ იქნება. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.